გელო დები მიდი ჩართულია ხო მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო მოკლედ ძალიან ბევრი შეკითხვა შემოვიდეს ჩემს TikTok გვერდზე თუ რა მოგს გაკეთებული სახე და აი ამ ყაფაზე და მინდა რომ ეხლა ყველას გიპასუხოთ მოკლედ დასამალი არაფერი არ მოგს სახეზე გაკეთებული მოგს ბოტოქსი ხოლო აი ამ ყაფაზე კატლეტი აი ხო მომაშურეს ტელეფონი. ოღონდ არ გამომივიდა რაღაცა დაბნეული ვარ მიდი გთხოვე. აი ხო გთხოვე. დაბნეული ვარ აი შემოდაია გზივი ხარ. აი რა ეს? მიიყო ე? მე რა ვიცი მიიყო წაი. აბა გეხოთ ერთი კაცო. კაცო არა მაქვს ერთი ტიპების ძებები ეხლა გამომაქვს რა. აი დაგჭირდებით რა. ეს რომელმა დეგენერატმა დადო ეს კიდე ეს ფიქრები აქ. ა მე და მიდია. აბა გზა მოვერიდოთ. გზა მეთქი. გასაღები საწავიდე ეხლა. აჰა ესეცას. აბა ბზიკო ძვირფასო ნახე რა სილიკონი მოგიტანე საჩუქრად ნახდისი სტა არის აი საკ რესბაზი აყვანილი მოუშევ და უჭერ გამოიყენე სისტო ნახდი ნახდი არ დაიწყო ხა ჩხუბი როიწყებ ხოლმე რა ბზიკო ნახე როგორ დავალაგე რეიკები ხუთიანები ცალკე ოთხიანები ცალკე კრუგლიაკები ავაყუდე იქა ნახე ალბათა ხო რახმაურია კაც დახოცეს ახლა ერთმანეთ ეთი ჩაუწკაპუნე მუხრუჭები მან რა ხდება? მოერიდეთ ცოტა. დისტანცია. ალო. ეს ახო ჰიპერმარკეტიდან გირეკავთ. დაიწყო ჩვენთან ფასდაკლებები და გამოუშვით რა სასტრაფო უკვე. მადლობთ. და საერთოდ ეს რებია. ბასეინებია ესა? დიახ, ხალბატონო. რაღის? რვალარიდან იწყება აუზის ფასები. ხო, დატესტა შეიძლება? კი, კი ბატონო. ჩასხი წყალი. ეს გადამიჭიმე რა, გეხვეწები რომ ამოიცოს კუბალიკი. ვაი, ხალბატონო, რა საკეთოთ ბუდიში აქ ვერ გაიხდით? როგორ დატესტა ხო შეიძლება? ხო, მაგრამ აქ საკუთარ სახლში ხომ არ ხართ? აქ ვერ გამოიცვლით სამწუხაროდ. აბა, მერე შეიძლება არ ვარ ეს ბასეინი. ძალიან კარგი ბასეინებია. როგორ კარგი, როგორ არამჯერა? მე დამიჯერე ხაბატონო, გნება აქვს. არა. კი ბატონო. ეს ყავილების მიწა აი ხა? დიახ. ფორაგი. ერთი პაკეტი 50 თეთრი. კაი მიწებია იგენი? ძალიან კარგი მიწებია. ხო. დიახ. დატესტა შეიძლება? არა, მიწას ვერ დატესტავ სამწუხაროდ. როგორ აბა ეხლა მე იქნება არ მომწოს და არ მომეწონე, უნდა დავაბრუნო უკან. არა, მიწას როგორ დააბრუნებ ხაბატონო, არ ხარ. როგორ ერთმარი თუ დავაბრუნე მიწა რა არის? გნებ აქვს უკაც რა ვარ? ეს ბუდე საქანელა რა. აა ბუდე საქანელა 199 ლარი ღირს. აი. კი ბატონო. კი ბატონო. მაგრამ არა ვიღებ ეს რა გამოდის ეხლა რომ მე ბაცეინის საყიდლად მომედი აქ ადაჯა ბუდე საქანელა სამტენი. მე რატო გტენით ხალბატონო? ხომ მკითხეთ ბუდე საქანელას ფასი? მე გიპასუხეთ და ანუ არაფერს არ გტენით. გნებ აქვს. არ მინე მარკეტში წავალ. კი ბატონო, მიბძანდით ბედნიერ დღეს მარკეტში ხო. ჩვენ სადარი შემოვატყავე ყველაფერი ვეძებ. ვა, ვა, აგერ ყოფილა, კაცო, გამარჯობა, გენეცვალე, ერთი ეს კიბე გამიწარეთ რა, ხა სატრაბახოთ არ გამიგოთ მაღალჭერიანი სახლი მაგდა, ხო, ერთად ვერ ნახე რა. გამაგარი ეს ჰიპერმარკეტია რა, ჰიპერ ცოტა ძიმო კიბე. ხელი გაუშვე კიბეს, კაცო. აი, ვერ ახერავ ხელ ხელოსანი კაცი რო დგა, ვა. ვა, ხალხი ხართ, ხელოსნიანა ყიდით, კაცო, მა. არა, არა, ეს არ იყიდება რა. მუთას ამიშალეთ ეს რა. ბარე ხელოსანი ჭირდებოდა ჩემოძმაო. ხო, გამუყვები. რაო ბარემო? ბარემო, ხო, ბარემო. რაღა ბარემ გენოცოლა ხელოსანი, ცხენოსანი, 24 ხელოსანი. ვაშე, გენოცოლი, შენ პოეტის ყოფილი ხარ, კაცო, პოეტის, ხო, ხელოსანი ვარ, ხანდახან ლექსებს წერ, არის რაღაცა რიტმები არის. მომისმინე. ხო, აი, ეხლა მე პატარა საქმეა, ამომყევი ძულათ, ეს დაგელოდე, პატარა მივდგე, მოვდგები და გელოდები ჩემო. მოვდგე შენი თავი, მე წუცე ფასდაკლება ბარემ, ინსტრუმენტებს ავიღებ. და გასასვლელში გელოდები. კარი გენოცო. კი ბატონო. გელოდები შეგენოცო. ისა ქალბატონო, ეგ დრელი გადადებულია და ზურა. დაატოვები და ბოლო ერთეულებია იცოდე. ზურა გადაადებინე რო გეუბნები კაცო. ერა მოდი ბიჭო აქ გაგაგად გაითიშეს რა არის კაცო. გააკეთე ნორმალურად არ მოდის დენი. მოგიგდეს შემი თავი რა ზია საუბარ. მურთას. ხოციცო. დაგადე საბაშირი. ვახელი შენი ჩაითრია რა რა. მეტის ღირსი ხარ ვარ დამიჯერებ. აი რატო ვარ ბზიკო ეხა მეტის ღირსი გენეცო. შენ არ გელაპარაკები კაც, დაიწყო. აა ხო. ვა,
ეს დღე ტუჩასად ყოფილა, რა ყოლა ვაგინე ზურას. ხო, გოგო, მე გეუბნები, ეს ნორმალური ხარშე. გეუბნებოდი, ვერ მოერევი მაკაცკო, ტოსტერის გამო რომ მოიტეხე ხელი. რა ხელი მოიტეხე? ჩამიყვა კაცო, სად მოიტეხე ხელი? შენ არ გელაპარაკები, კაცო, გააგრძელე. ო, კარგი, გენაცოლე, კარგი, გავაგრძელებდი. ხო, კარგი, მე ისაც დაგირეკა. ესეც კიდე საყვარელი ეს ტუტუცა. საყვარელიო ხო? ზიკო ხო ჩემს ეთქვი საყვარელიო? ეთქვი ხო ჩემს ეთქვი. გენაცვალე. აი ამიტომ ჭკვიანი ვარ, მივხვდი ეგრევე. ამიტომაც ლედგანათებით ნათურამ ზიკო ჩემგან უპაკონკა არა აქვს, მაგრამ ანთებს. გარანტია და კელვინები კიდევ? რა ვიცი, მაგას არაკლია. მე არ ვიცი რა. მურთას! აბო გამარჯობა, ანდი, ხისმენ? რა, ეს გერმანული ბურღე, ქართულია? გერმანულია. ზიჰას დალვაიტ. ა? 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 ეს ხრის თოფი მინდა შულებისთვის. კი ბატონო, რა ასაკის არიან თქვენი შულები რომ მითხრათ? აი, სა, იულიტა არის 72-ის და პატარა 60-ის. აჰა. მაშინ იცი რა ვქნათ? ამ წყვისთან ერთად აი ეს საბნების რომ გაიყალოთ, რო იწუწავებენ, მოიხურონ, არ გაციუდნენ. არ გაციუდნენ, მოიხურონ. აი, წამობძანდით. ორი ცალი იყავს? 4. 4. წამობძანდით, აბა ბატონო. გაიჭირეთ ეს თქვენ? აბა, წამობძანდით. ზიჰაშტ. კიდე ერთხელ გამარჯობა თიცოცხლე და იხარეთ. ერთ ეს ჩემოდანი გამიტანეთ. რა? ჩემოდანია ხოლმე. ოჰო, ველოდებოდი რამდენ ხანს აქციას კაცო ზრის იმასა და აი. კარგით. გემო. ეს ადამიანი თქვენთან არის? არა, ჩემთან არ არის, მაგრამ არ ამოვიდა, ვერ ამოვიყვანი აქედან და იყოს გამიტანეთ მაშინ ორივე კაცო, მე პრობლემა არა, მაგრამ კარგით გავატარეთ მაშინ ერთი წუთი შეიძლება მეთავი. ეს ჩამკეტოთ ამ. აბა. აბა მე. აკე. არ გასაჭეკი. არ გასაჭეკოთ აქედან და არ გასაჭეკოთ. დააჭეკით კარგად, კარგად აიქიდან იქიდან იმას შეკეთე. თავი შენტიეთ რა ცოტა. ოდნა ოდნა შემოგევლე, ოდნა. თავი შენტიეთ ცოტა. მე გავაკეთე, მაკეთე, მაკეთე. ელო, ელო, ელო. თავი შენტიეთ. აი, მე მოგაიე, მე მოგაიე. ცო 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 ცო. არა, ბიჭო, კონსულტანტები შემეკითხები. გამოდო დაგუჭერე, რა საკეთე? წინ მოერიდე. გზა. ზამეთქი. ვენტილატორი როგორ უნდა ჩავრთო? ინსტრუქცია არის? კი, ბაბუ, წერია ყველაფერი. და რამდენ ვატიანია წერია ინსტრუქციაში? ეგე წერია ბატონო ბაბუ, კი. ა. ფასი და აკეთე ბაბა. ვაი, მე ვერ გეტყვით, მაგრამ დაელოდე, შეიძლება დააკლდეს. სა. ვაი მე, აი დააკლდა. ვენტილატორი მომქონდა ასე. წერია. რა მიდი რა მიდი რა საჭირო ბაბო ჰა ვაი მე ეს ვიღაცამ წამიშალოს რა მურთას რა იყო მზიკო დახატულო აი ვის აშლამინდა კაცო ვერ წამშალე საერთოდ თეთრი კორექტორი ჯობია მაგრამ ამასაც არაფერი არ უჩის რა საკეთებ ნორმალური ხარშე აბა ნორმალური ვიქნები მთელი ღამეები არამძინავს ათენებთეთ რა აი მზიკო გენაცოლე აი ეს ლიმონარიუმია, უჟანგავია ესა და ჩემგან საჩუქრად. ესეთი მე ჯერ შეთვის არაფერი არ მიჩქვი. ეს რა ჯანდაბად მინდა? ეს რა ღათ მინდა ეხლა? რა არის? რა სქვია რა თქვი? ზიკო, ეგეთი მე არაფერი არ მიჩქვია შეთვის ჯერ. პირველი არის. აი შენი სისულელები, შენი ვიბრაინდა და წაწაცი ეხლა წაიღე ყველა ეს. ეს რა არის? ზიკო, ეს ვინ გაჩუქა? შენ მაჩუქე. მე ესენი გაჩუქე, მაგრამ მე ეს არ მიჩუქებია. უარ ღალატო ზიკო შენ. ეხლა წაწაცი ეს აქედან. გადი აქედან. აი ბობისმინე, მე ამას დავიღე, მაგრამ თუ თანახმა იქნები მზიკო. აი ეს ერთი ამოქოქე. აი ეს მარტივად ეს ელექტროხერხი. მე მივხვდები და აი ამის საქმეს ეს გააკეთებ სულ მთლიანად. მაგასაც დაგანახებს შენ. ზია, რა ხდება? რა ხდება და ვიღაცას მოვაცლი თავს ეხლა ამ ბიბისა ელექტროხერხით მართლა დღეს ვიღაცა იქლება რა. აი მომისმინე ხა რაღაცა უნდა გითხრა და მშვიდი. შენ გაიგე? ჩვენ დირექტორი თურმე ახალშეულად უწყურებს ჩუქრის საგზოს. ფულად პრემიებს. აბა.
ისე იწოდე მაინც რა ვიცი ინფორმაციის სახით. გამობძადით ახლა კაცო არ შეიძლება. როგორ გამოვიდი აბა ხო უნდა ნახო იქნება არ ამუშაობს კაცო. რა უნდა ნახოთ გამოდით ვინ შედის არ გამობძადით ხალ ბატონო იყიდეთ აიღეთ ახლა შედის. წყალი რატო არ მოდის? ულამაზეს კალბოტონს, ულამაზესი ჩაკუჩი ჩემგან. ეს რატო არ ანჯელინა ჯოლი, ვინ ბაღა ვიღაცამ გამაგებინოს რა. აა, იმიტომ რომ თქვენი ბრედ პიტი აქ არის. ბატონო ბრედ პიტო გნებავთ ეს გაგიტარო? ეს საჩუქარი ეს გადა. ხო, შეგიმოწმებთ ხო ამ ელექტრო ხერხს? ხმა ხარ მზიკო და ხატულო. მისია, მისია, კალი ლამაზი. ჩემია, ჩემია, კალი ლამაზი. ზიკო დახატულო, გენაცვალე შენ, აი ჩვენი სიყვარულის ნიშნად ბზიკო, როგორც წესი და რიგი. აი ეს თითი მომეცი გენაცვალე. პაკლე დავახვიო თუ გავუშვა პირდაპირ? ხო, კაი, კი ბატონო. აჰა. ესეც რამეშ ყო, ბატი. შედა. როგორი ჭოჭო მანობდი, როგორი იყო რო არ მომყვებოდი? ხო, ჩაგიგდია რა ხელში მაინც. ფენი ჩაწიე, თორე მოგატეხავ ძირში. Oh!